რა ჩაიგრთო? იქო სკარგია, გეხოთ. რა ჩაიგრთო? გეხოთები. გეხოთები. დაჯექი ეს იყო მართლა სიურპრიზი და ძალიან უცნაური რაღაც უნდა გითხრათ. ეს არის ერთადერთი სიმღერა, რომელ სიმღერასაც მე პირი. ოღონდ არ ვიცი რატო. ალალი როხან ტუნტილი. პირველად რომ მოვისმინე, მე ინტერნეტში მოვისმინე და აი სერიოზულად წამომივიდა ცრემლები და მართლა ვიტირე. ძალიან დიდი მადლობა ამ სიურპრიზისთვის, რაც მომიწყო ჩემმა ჯგუფმა. ადა რა მაინტერესებს იცი? აი შეგიძლია მითხრა რამე, რატო არის ეს სიმღერა ჩემთვის ძალიან სევდიანი? შენი აზრი მაინტერესებს. ეს სიმღერა საერთოდ სოხუმზე. სოხუმზეა და აი ძალიან ისეთი გულში ჩამწდომია, იმიტომ რომ აფხაზეთი და სოხუმი, ანუ თვითონ სოხუმი ძალიან მნიშვნელოვანია და მტკივნეული თემაა საქართველოსთვის და ალბათ ყველა ქართველისთვის. Ну, мы фикроб сустад амитом არის რო გეტირება ამ სიმღერას და ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა. ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედი ჩემთან. უღრმესი მადლობა მე შენ პირველად ხედავ და მე არ გიცნობდი და
დღეის შემდეგ ჩვენ გვეცოდინება ვიცნობ ერთმანეთს და უღრმესი მადლობა მინდა გადაუხადო ჩემი ჯგუფის ყველა წევრს. ჩემი ჯგუფი ვარ, უკეთესი.